ალდაგი დღეს არის დამოუკიდებელ საქართველოში ყველაზე ძველი ბრენდი, რომელიც ოპერირებს უწყვეტად წარმშობლოვანი 33 წლის განმავლობაში. ერთის ხრივ იყურიათ 90-იანებსაც ძალიან დიდი турბულენტურობა იყო. ადამიანები ორიენტირებული იყვნენ იმაზე, რომ პირველადი მოთხოვნილებები დაეკმაყოფილებინათ და აქ ჩდება სადაზღვევო კომპანია, რომელიც იწყებს მუშაობას იმაზე, რომ ადამიანებს გაუჩინოს ნდობა დაზღვევის მიმართ. ადამიანი უნდა გენდოს იმაზე მეტად რეალურად, ვიდრე რამე სხვას ენდობა. უნდა ჩაგაბაროს, ასე ვთქვათ, შენ იმ მონოპოლარის დაცვა, რაც მან დააგროვა. იწყება რეალურად კავშირი ევროპელ პარტნიორებთან და ევროპულ კომპანიებთან, რომ იქიდან გამოცდილება გადმოიტანოს საქართველომ და გადმოიტანოს სადაზღვევო კომპანიებმა. 90-იან წლებში შეიქმნა სამოგზაურო დაზღვევა. ეს იყო ერთ-ერთი პირველი პროდუქტი 12-13 წლებში, როცა პირველი საელჩოები იწყებენ წარმომადგენლობების გახსნას და მოთხოვნა ჩდება იმისა, რომ სამოგზაურო დაზღვევა უნდა ქონდეს. თუმცა არავინ არ იცოდა, როგორ უნდა გაკეთებულიყო ეს. თუმცა ამ დროს იწყებს ალდაგი საერთაშორისო კავშირების გაჩენას ისეთ სხვა გადამზღვეველ კომპანიებთან, როგორც არის სვისრე, ჰანოვერი, მიუნიხი და მათგან იწყებს პრაქტიკის გადმოტანას. დღეს ალდაგი არის 8 კომპანიის გაერთიანება. იყო ძალიან დაქსაქსული სადაზღვევო ბაზარი, ფრაგმენტირებული და ამ კომპანიების გაერთიანებაც იყო იმის, რომ ჩამოყალიბებულიყო ინსტიტუცია. ჩვენი ბაზრის წილი დაახლოებით არის 30% და დღეს ვემსახურებთ 150,000-ზე მეტ იურიდიულ და ფიზიკურ პირს. დღეს დგომარეობით ალდაგი დავაზობს 83-მდე სადაზღვევო პროდუქტს, შეიძლება ვთქვა, რომ ყველაფერს გარდა ჩამთელობის დაზღვევისა. დაახლოებით ერთი წლის წინ გადავწყვიტეთ, რომ კომპანიამ 10 ყო ამისთვის, რომ ჩვენ დაგვეწყო გადაზღვევა და პირველი რიგში, რა თქმა უნდა, გადავწყვიტეთ იმ ქვეყნებში ოპერირების დაწყება, სადაც რომლებიც ჩვენ რეგიონში არიან, იმ სადაზღვევო კომპანიებთან. ეს მოუტანს ალდაგს უფრო მეტ დივერსიფიცირებას პორტფელების, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი სადაზღვევო კომპანიის ფუნქციონირებაში. შესაბამისად, გახდეს კომპანიას უფრო სტაბილურს. პირველი რიგში სტაბილურობა არის ის ფაქტორი, რომლის გამოც ზოგადად სადაზღვევო კომპანიაში ეზღვებიან კლიენტები, რომ ჩვენ რეალურად ფურცელზე დაწერილ დაპირებას ვიძლევთ. თან გავხდით პირველი სადაზღვევო კომპანია ქართულ ბაზარზე, რომელმაც მოიპოვა საერთაშორისო აღიარება და რეიტინგი. ზოგადად ალდაგი ყოველთვის გამოირჩეოდა გაბედული და ინოვაციური ნაბიჯებით. ეს რეიტინგიც არის მსოფლიოში ყველაზე ავტორიტეტული სააგენტოს შეფასება და დასტური იმაზე, თუ რამდენად მზად ვართ ჩვენ, რომ ჩვენს კლიენტებს დაუდგეთ მხარში ყოველთვის და ყველა მასშტაბის ზიანთან მიმართებაში. Going forward we think that this rating is going to support the dynamic expansion plans that ALDAGI has, but in a way and even more importantly this rating is going to support the industry as a whole. ALDAGI ქმნიდა ქმნის და შექმნის დაზღვევის ისტორია. როცა ALDAGI-ში მივედი, მე პატარა ვიყავი ძალიან და ეს იყო 2004 წელი. როცა ალდაგიც ძალიან პატარა იყო, ესე ვთქვი, თუმცა იმ დროს მე ფიქრობდი, რომ ძალიან დიდი იყო. აი ის ემოცია, რაც მე ამ დროს განმავლობაში მაქვს, ჩემთვის არ მნიშვნელოვანი, თვითონ თანამშრომლოს ქონდეს ეს ემოცია და ემოციური ბმა, იმიტომ რომ ადამიანები ქმნიან ალდაგს.